საგანგებო მდგომარეობა თბილისის საქალაქო სასამართლოში მანდატური სამსახურმა მას შემდეგ გამოაცხადა, რაც ახალგაზრდები შეიკრიბნენ სასამართლოს ეზოში იმისთვის, რომ გაეპროტესტებინათ მათი თანამოაზრის ილიას სეთურის დაჯარიმება. ის მოსამართლე ზვიად ცეკვავა, სულ რამდენიმე წუთის წინ დაჯარიმა სხდომათა დარბაზში და აქ მას შემდეგ გამოჩნდნენ ეს ახალგაზრდები სხვადასხვა ბანერებით და ხმის გამაძლიერებლობით. და როდესაც ეს ახალგაზრდები ეზოში შემოვიდნენ, მაშინვე საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. მანდატური სამსახურმა ახალგაზრდებს არ აძლევდნენ შესაძლებლობას, რომ შემოსულიყვნენ, ნაწილი მათგანი თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში. ის მოქალაქეები კი, ახალგაზრდები, ვინც მოახერხეს ეზოში შემოსვლა, მანდატური სამსახური ფიზიკურად გაუსწორდა, დაუზიანეს ბანერები და ის ხმის გამაძლიერებლები, რომელიც ჰქონდათ ახალგაზრდებს თბილისის საქალაქო სამართლოში მოტანილი. და პირველების კამერამ გადაიღო, როგორ ძალადობდა მანდატური სამსახური ახალგაზრდებზე. ახალგაზრდა გოგონებს ძალის გამოყენებით ატოვებინებდნენ თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოს. ილია სეთური იმყოფებოდა თბილისის საქალაქო სასამართლოში და აქ გამოჩნდნენ ახალგაზრდები სოლიდარობის გამოსაცხადებლად. ასევე ამ წუთებშიც მიმდინარეობს ახალგაზრდების სასამართლო პროცესი თბილისის საქალაქო სასამართლოში და ეს იყო სოლიდარობის აქცია, რომელიც უნდა გამართულიყო თბილისის საქალაქო სასამართლოში, თუმცა ფიზიკური ანგარიშსწორების მსხვერპლი გახდნენ ეს ახალგაზრდები. მას შემდეგ, რაც მანდატური სამსახურმა გამოაცხადა საგანგებო მდგომარეობა, ხედავთ კადრში, რომ ისინი გამაგრებულები არიან ახლა თბილისის საქალაქო სასამართლოს შესასვლელ კართან. და ასევე საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა შინაგან საქმეთა სამინისტრომაც. უამრავი თანამშრომელი ახლა მოვიდა თბილისის საქალაქო სასამართლოში, ასევე მოვიდა ლაშა სალუქვაძე. მას ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს. ახალგაზრდებმა დღეს მას დაუსვეს კითხვები იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მოხვდა ლაშა სალუქვაძე კუდიდან შინაგან საქმეთა სამინისტროში. თუმცა ამ კითხვებმა ლაშა სალუქვაძე წყობიდან იმდენად გამოიყვანა, რომ მიმდებარე ტერიტორია, ის სადაც ახალგაზრდები იყვნენ, გაერიდა და ახლა თბილისის საქალაქო სასამართლოში არის და თავად ხელმძღვანელობს ამ ღონისძიებას, რომ გააკონტროლოს ახალგაზრდები, რომლებიც არიან თბილისის საქალაქო სასამართლოში. როგორ ვითარდებოდა პროცესები რამდენიმე წუთის წინ თბილისის საქალაქო სასამართლოში, ეს შეგვიძლია ახლა პირდაპირ ეთერში ვნახოთ. ელა გამოვა. ბიჭო, ვინახარ ბიჭო? ეგ საუბარი ნორმალურია? რას ნიშნავს უზრდელი? აი გოგოებიც არის. რას ნიშნავს უზრდელი? ხელი რომ კარით და როწამაქცეთ უზრდელები, თქვენი თანამშრომლები არიან. რა არ უკრია თქვენმა თანამშრომლმა ამაყენა ორი წამისი? კითხვაზე პასუხი გამეცით. სად წერია რომ ბანერის გაშლის უფლება არ მაქვს? ან სად წერია რომ ძალადობი შეგიძლიათ აქედან ადამიანები გაიყვანოთ? შვილები არ ყავთ? მაინდარეს ეს მართლა გუწელად. აი რა მოხდა ბიძინა ივანიშვილის თვალთვალის შემდეგ, როგორ დაწინაურდით, აი როგორ გადმოპორტებით ქართულ ოცნებაში? და ყველგან ესე რუსებ როგორ ჩნდებით ხოლმე, სადაც ჩვენ ვართ? ჩვენზე ხარ და მიგავაგრეს შემთხვევით. ველურებივით გვეცნენ? ასაიას გაუტეხეს რუპორი. არ ვიცი, მეჭიდავებოდა ერთ-ერთი ვაფშე, რა უნდა და ვერ მივხვდი და გამოყარეს გარეთ. რაღაც გაფრთხილებაზე მეტაბარკებიან ვაფშე, არავის არ გაუფრთხილებიარ და რა გასაფრთხილებელი ეზოში ვიდექით უბრალოდ. და ამის გამო მოვარდნენ ეს ველურებივით. და მათი სახეანო განა ხალხო შიგნით შესვლას ვითხოვდით ან იქ შედა. ბიძინა ზაღალები ეზოში გვინდოდა, უბრალოდ რუპორით გამდგარიყავით და გამოგვეხატა პროტესტი. და აი ეს არის ამათი ბიძინას მილიციის პასუხი პროტესტზე, უბრალოდ ქუჩაში, აი ეზოში დგომაზე. და აი ეს ადამიანი, რომელიც ახლა მიყურებს აქ, მეუბნება რომ ქუჩაში დგომის უფლებაც არ მაქვს. ესენი არიან სამარცხვინოები და აი ეს მიჩუქნია, თქვენთვის შეაკეთეთ და სადაც გინდათ იქ დადეთან გაიკეთეთ. დილიდან თბილისის საქალაქო სასამართლოში ახალგაზრდების პროცესი ერთიმეორის მიყოლებით ინიშნება. მოსამართლე ზვიად ცეკვავა, სულ რამდენიმე წუთის წინ ახალგაზრდა ილია სეთური 500 ლარით დააჯარიმა. მას ედავებიან მანიფესტაციის წესების დარღვევას. საქმე ხება 10 ნოემბერს გამართულ საპროტესტო აქციას, როდესაც ახალგაზრდები მარშით გადაადგილდებოდნენ სანაპიროს მიმდებარე ტერიტორიაზე და სწორედ ამ მტკიცებულებების საფუძველზე მოხდა მისი დაჯარიმა.
გაიჯერიმება, თუმცა ახალგაზრდა ამბობს, რომ ის არ გადაადგილდებოდა საავტომობილო გზაზე, იმყოფებოდა ტროტუარზე და ში ამბობს, რომ სასამართლომ შეასრულა შინაგან საქმეთა სამინისტროს დაკვეთა და პირდაპირ მიანიშნებს იმაზე, რომ არ არსებობს არანაირი მტკიცებულება. შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარმომადგენელმა დღეს ხდომათა დარბაზში წარმოადგინა ვიდეო მასალა, სადაც ილიას სეთურმა მოახერხა საკუთარი თავის ამოცნობა, თუმცა ის ამბობს, რომ გადაადგილდება მხოლოდ არა საავტომობილო გზაზე, არამედ ტროტუარზე. ეს სასამართლო დამაჯერია 500 ლარით და ეს გადაწყვეტილება არ იყო ჩემთვის მოულოდნელი, რადგან აქციის მონაწილეებს აჯარიებენ უკვე ნათელია ჩვენთვის. ეს ემსახურება ქართულ ამ ხელისუფლებისგან და ამ სასამართლოს მხრიდან ჩვენ დაშინებას და გააგრძელებენ ესე და ჩვენ ბრძოლას გავაგრძელებთ და ბრძოლას მივიყვათ ბოლომდე აუცილებლად. ამ წუთებშიც მიმდინარეობს თბილისის საქალაქო სასამართლოში ახალგაზრდების სასამართლო პროცესები. დღეს მოსამართლე ზუიად ცეკვავამ განიხილა 11 პირის საქმე იმ ადამიანების, რომლებიც აქციაზე იმყოფებოდნენ 10 და 17 ნოემბერს. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელმა თქვა, რომ ამ ახალგაზრდებმა ხელოვნურად გადაკეტეს საავტომობილო გზა, თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვთ უფლება დამცველებს. ისინი ამბობენ, რომ ეს საქმეები თავიდან ბოლომდე არის შეკერილი და ახლა შინაგან საქმეთა სამინისტროს სასამართლოს მეშვეობით აქვს იმის მცდელობა, რომ ახალგაზრდები დააშინონ და ქუჩაში ისინი ვეღარ გამოვიდნენ. ერთი ფარატინა ფურცელი მოიტანეს, რომელიც აფსოლუტურად ამბობენ, რომ ჩვენ ვართ სამართალ დამღობები. შინაგან საქმეთა სამინისტრო იყო თავიდან ბოლომდე არეული და ცდილობდა რაღაც ისეთი ჭალებში მტკიცებულებების წარმოდგენას, რომელიც ითამაშებდა მხოლოდ იმაზე, რომ თითქოს ადამიანები წუხდნენ იმაზე, რომ გზა იყო გადაკეტილი და ჩვენ დაპირისპირება შევედით საზოგადოებების წევრებთან. მეგონა, რომ სადღაც სხვა იმაში ვიმყოფებოდი და არა სასამართლოში, სხვა დარბაზში, სადღაც სადაც რაღაცებს მიგონებენ, იმიტომ რომ სულიად აბსურდული იყო ყველაფერი. ეს ყველაფერი ემსახურება დაშინებას, მაგრამ საბედნიეროდ იღებენ საპირისპირო შედეგს, რასაც ხედავ, საპირისპირო იღებენ უფრო მეტ გაბრაზებულ ადამიანს, ადამიანებს, რომლებიც ბრაზდებიან უსამართლობაზე. ვიყავი იქ, უამრავი ჩემი მეგობარი ნაცნობი იყო, მათ შორის ვახორცელებდი პროფესიულ მოვალეობას, ან კონსულტაციებს გავწევდი მოქალაქეების მომართვის შედეგად. ან და მიუხედავად ამისა, რომ ჩემს რაღაცა პროფესიულ მოვალეობას ვასრულებდი, ამით ვიყავი დაკავებული, ადმინისტრაციულ პასუხისგებაში მიმცეს და მათ შორის სასამართლოში გადმოგზავნეს საქმე და ითხოვენ ასევე ჩემს სახელ დადებასაც კი. ნუ რამდენადაც კურიოზული არ უნდა იყოს ეს ფაქტი ესეა. როგორც ყოველთვის, არ აქვთ ეს მტკიცებულებები, ზოგადი სატელევიზიო კადრებია, რომელიც არასახავს რეალობას, ასევე ჩემი დაცვის ქვეშ ყოფ პირებთან მიმართებით საერთოდ არ არიან ისინი იმ ფაქტების მონაწილეები, რასაც შეგა საქმეთა სამინისტრო ედავება. ეს არის კიდევ ერთი დაშინების მცდელობა, რაც შეიძლება ბევრი აქციის მონაწილე გამოარჩიონ, სასამართლოებში ატარონ, დააჯარიმონ და არც სასამართლოა დიდად მოწადინებული, რომ გაარკვიოს სიმართლე. თბილისის საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში მოსამართლე განიხილავს ვანო გომურაშვილის საქმეს. ეს არის ის ახალგაზრდა, რომელიც ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან დააკავა შინაგან საქმეთა სამინისტრომ წარმომადგენლებმა. ასევე ვიდეო კადრებში, რომელიც გავრცელებულია, კარგად ისმის შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის მხრიდან მუქარა, რომ ის ორი დღის განმავლობაში აფრთხილებდა ახალგაზრდას და სწორედ ეს ვიდეო მასალა იქნება დღევანდელ სასამართლო პროცესზე დაცვის მხარის მიერ წარმოდგენილი, როგორც მთავარი მტკიცებულება. ასევე დაანონსებულია, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში თბილისის საქალაქო სასამართლოში სხვადასხვა მოსამართლეები ახალგაზრდების საქმეებს განიხილავენ.